გამარჯობა. გაგზავნეთ სოფის გაკვეთილებს. დღეს უნდა შემოგთავაზოთ აი ესეთი ნაწილი. ნიმუშისთვის წავკრიფავთ 35 თვალს. პირველი სოფტ უკუღმა თვლებით. განაპირა თვალს გადავიტანთ მარჯვენა ჩხერზე. ვქსოვთ ერთ წაღმა თვალს. ხუთ თვალს გადავიტანთ მარჯვენა ჩხერზე, მარცხენა ჩხერიდან. ისე რომ წაიყოს ჩვენ ხარის. 1 2 3 4 შემდეგ ვწოვთ 5 წაღმა თვალს. 1 2 3 4 შემდეგ ძაღს გადმოვიტანთ ისე. და ისე 5 წაღმა თვალს გადმოვიდა მარცხენა ჩხერიდან მარჯვენა ჩხერზე. 1 ეხლა ვწოვთ 5 წაღმა თვალს. 1 2 3 ისევ ვიმეორებთ. აქეთ გადავიტანთ 3 გადავიტანთ 5 წაღმა თვალს მარცხენა ჩხერზე. 1 2 3 4 5 და ისევ ვწოვთ. უკუღმა მხრიდან ვწოვთ ჩოულს. არაფერი არ იქნება. აი მარკეზე სადაც გადებული გვაქვს ეს წაღო უკუღმა მხრიდან ეს უკუღმა თვალი გვიჩვენებს, რომ აი ის უკნიდან უკანა კედლიდან უნდა გავიტანოთ ძაფი. თვითონ თვალის განლაგება გვიჩვენებს. აი ეს ძაფია უნდა მოხდეს. აი ესე. აი უკვე აი ეს ხუთი ჩაულებრივი თვალია, აქ ჩაულებრივად მოხდა უკუღმა თვალი. ასე ვაგრძელებ რიგის ბოლომდე.
წაღმა მხრიდან ვსოვთ ისევე როგორც მეორე რიგში მოვსოვთ. ანუ ერთი წაღმა, გადმოვდოთ ძაფი ჩვენს ფარეს და გადავიტანოთ მარცხენა ჩხირიდან მარჯვენა ჩხირზე. ხუთი წაღმა თვალი. ისე უკან გადავდოთ და ვსოვთ ხუთ წაღმა თვალს ჩვეულებრივად. ისევ გადმოვდოთ ჩვენგან ძაფი და ისევ გადმოვიტანოთ მარცხენიდან მარჯვენაზე. ასე რიგის პოლიტე. Thank you.
აი ნახე. ესე 4ჯერ გადავდებ ამ დათს, შემდეგ უკვე ვაკეთებ დათს მოქმედებას. აი ესე გამოიყურება ჩვენი ახალი ნაცვლის დასრულებული სახე. დაიმატეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ასე თქვენ არასოდეს გამოტოვებთ ჩვენს მიერ დადებულ ახალ ფიგურას. მოგვიყვეთ შეხვედრამდე.